საღამომში ვიდობისამ დღეს 25 სექტემბერია კვირა. შესრულდა ზუსტად 9 საათი და GDS-ზე განსხვავებული ფორმატის გადაცემა 59 წამი იწყება. მე ეკადეიშვილი ვარ. არჩევნებამდე დარჩა 13 დღე. 59 წამი კი აგრძელებს დებატებს საქართველოს სხვადასხვა საარჩევნო ოლქის მაჟორიტარ კანდიდატებთან ერთად. გადაცემის პირველ ნაწილს ტრადიციულად ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლების დებატს ვუთმობთ. ამჯერად ქუთაისის მოსახლეობის პრობლემებზე ვისაუბრებთ. გადაცემის მეორე ნაწილში კი დიდუბის 15 საარჩევნო ოლქის მაჟორიტარი კანდიდატების დებატებს წარმოგიდგენთ. რატომ გადაწყვიტეს ქუთაისის საკრებულოს წევრებმა გამხდარიყვნენ მაჟორიტარი კანდიდატები და რას გააკეთებენ საკუთარი ოლქისთვის განსხვავებულს პარლამენტიდან? მიიჩნევენ თუ არა ქუთაისს ადგილობრივი მოსახლეობისთვის მიმზიდველად და რას თვლიან ქალაქის ორ უმთავრეს პრობლემად? ქუთაისის 42 ოლქში ეროვნული ფორუმისა და რესპუბლიკური პარტიის მაჟორიტარი კანდიდატების დებატი. დღეს გადაცემა 59 წამის სტუმრები არიან ნატო ქათამაძე უსუფაშვილი რესპუბლიკელები და კახაბერ დვალიშვილი ეროვნული ფორუმის სტუმრებს დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. ეს არის გადაცემა 59 წამი, სადაც ვკამათობთ წესების დაცვით. აქ სტუმრები კითხვებს 59 წამში პასუხობენ და ოპონენტებს არ აწყვეტინებენ. გადაცემის მოსმენა რადიო უცნობის ტალღაზე FM 98.1-სა და 1-ზე შეგიძლიათ. მაყურებელს და რადიო მსმენელს კი საშუალება აქვს მონაწილეობა მიიღოს ინტერაქტიულ გამოკითხვაში და საკუთარი პოზიცია და ფიქსიროს კითხვაზე, რომელ მაჟორიტარ კანდიდატს უჭერთ მხარს ქუთაისის 42 საარჩევნო ოლქში. თუ თვლით, რომ ქუთაისის მოსახლეობის პრობლემების გადაჭრას პარლამენტიდან უსუფაშვილი რესპუბლიკელების კანდიდატი ნატო ქათამაძე შეძლებს, დარეკეთ ნომერზე 0800811. ხოლო თუ მხარს უჭერთ ეროვნული ფორუმის კანდიდატს კახაბერ დვალიშვილს, დარეკეთ ნომერზე 0800811. უნდა დავიწყოთ დებატი. ქალბატონო ნატო, ვიწყებთ თქვენგან. თქვენ ორივე ბრძანდებოდით ქუთაისის საკრებულოს წევრი. რისი გაკეთება შეძელით ამ პერიოდის განმავლობაში და რა დაგრჩათ გასაკეთებელი? სამზომი ჩაი. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მივესალმები ქუთაისის მოსახლეობას და რადგანაც დრომ ცირე გვაქვს, დავიწყებ იქედან, რომ ქუთაისის საკრებულოში ყველაზე მეტად რაც გავაკეთე და შევძელი და თავს ვიწონებ, ის არის ჩემი ამორჩევლისთვის მიცემული პირობა, მდინარე ოღასკურას რეაბილიტაციის პროექტი, რომელიც არის 2.340.000 ლარის ღირებულების და მე მინდა ქუთაისის მოსახლეობას უთხრა, რომ აი ეს შევძელი მაშინ, როდესაც ხელისუფლების წარმომადგენლები ადგილობრივ ხელისუფლებაზე მაგ საუბარი ამის წინააღმდეგები იყვნენ, საკრებულოში დავაყენე დროებითი სამუშაო ჯგუფი შექმნის საკითხი, რომელიც შეისწავლის წინა და ახლანდელი ხელისუფლების დროს გასხვისებული შენობა ნაგებობებისა და მიწების კანონიერების საკითხს. ნამდვილად ოპოზიციონერმა დეპუტატებმა დამიჭირეს მხოლოდ მხარი და ჩემმა კოლეგა დეპუტატმა კულუარულა დავიჭირა, თუმცა ისე არა, მაგრამ შევქმენით ეს ჯგუფი, დებულებაზე ვიმუშავეთ, მაგრამ მოხდა ისე, რომ ჯგუფის ხელმძღვანელად სხვა დაასახელეს და ყველა მესამე უსაკარუებისათვის სოციალური საცხოვრისი, რომელთან დაკავშირებითაც მე ფოტოები საკრებულოს თომაზე წარუდგინე. დასრულდა თქვენ დრო. დიდი მადლობა. გასაგებია. ბატონ კახაბერ, თქვენ რისი გაკეთება შეძელით და რა ვერ შეძელით, რომ გაგეკეთებინათ ქუთაისელებისთვის? მოგესალმებით, მივესალმები ჩვენ მაყურებელს. რა თქმა უნდა, ქუთაისი ჩემთვის მნიშვნელოვანი ქალაქია, იქ დავიბადე, გავიზარდე. რა შეეხება საკრებულოსი ჩემი ფუნქციონირებას, მაჟორიტარ დეპუტატებასთან ერთად მაქვს სტატუსი ურდულ საკითხთა კომისიის თავმჯდომარე ვარ. რა შეეხება არჩევნები, ჩემი არჩევიდან იმ დღიდან ჩემ მომჩევერთან კომუნიკაცია უფრო და უფრო მჭიდრო ხდებოდა, ოფიციალურად ხდებოდი კვირაში ერთხელ, მაგრამ ეს შეხვედრები ყოველ დღე ხდებოდა თითქმის. რა შეეხება იმ საჭირო როტო საკითხებს, რაც ჩემ უბნის მაცხოვრებლებს აწუხებდათ, ამ ორი წლის მანძილზე ჩემს მიერ იქნა შესწავლილი, ავირჩიეთ პრიორიტეტულ საკითხებად, მიტანილი იქნა ჩემს მიერ აღმასრულებელთან, ნუ აქ ზოგი რამ გათვალისწინებული იქნა აღმასრულებლის მიერ, ზოგიც არ გაითვალისწინენ, შემდეგი ბიუჯეტის შემთხვევაში იქნა ჩასმული და დღესაც მიმდინარეობს ეს მუშაობები, სანამ მანდატის დრო არ ამოგვეწურება. ერთი წელი კიდევ გვაქვს დრო საკრებულოს მუშაობას. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონო ნატო, რატომ გადაწყვიტეთ პარლამენტის წევრობა? რას გააკეთებთ განსხვავებულს პარლამენტიდან? მე 9 წელი ვიყავი წინა ხელისუფლების ოპოზიცია, ვიცავდი უფლებაშელახული ადამიანის უფლებებს, რომელსაც წინა ხელისუფლება ულახავდა, ვიცავდი დევნილებს, რომელსაც წინა ხელისუფლება ავეჭებს სახლებიდან უყრიდა. შემდეგ უკვე 2 წელია ვარ ქუთაისის საკრებულოს წევრი და საკრებულოდან ჩემს გუნდში ოპოზიციონერ დეპუტატზე გაცილებით უფრო კრიტიკული ვიყავი, ვინაიდან ბევრი რამ არ მომწონდა. არ მომწონდა ის, რომ ახლანდელმა
خلیزوبلبام گاه جلات اینا خلیزوبلبیم زگاو سات وکان رو دادم یانه بیس سامسا خوره بیدن گاشو بده سری متشمت مت خود مت میچون مت باگا باغه بی کوتاهش دم متانم شو بلبیس ارتیانی گاه پیش سکام میسیت آرومات گن لبی سامسا خوره بیدن گاوشو اسم خالو دیم زگام رو ایشی نیت خودن ساموش او پیرو بیس داخل پس بیس مامات باس دست آرد اش چه میگم ات سیل با چه بی کمپتنسی ام دنیت لبشیت لبی ساکمیانو با مادلبس ایمیس سور گام ات سیل با مادلبس ایمیس اشوال باس رو میگم ات کا سورویلی ویقو چه ولی کوتاهیس مسخلو بیزد سا اوپرومتی شبز لو کوتاهیس مسخلو بیزد توی سکارتلوس پارلمنتی دا جدی مطلب هم بهترن که خبر بده که این رزگاه که تبدیل کنش خواب بولس کوتاهیس لو بیست توی سام جرات پارلمنتی دا خلو چه می رگالی آراریس اس آریس روملیت می آر میندا می میندا اس آریس پارتی اولی ارگانیزاسیس گذاشت و اتیل با کلا کوتاهیسی سرون لی پرومیس رات کنم دست دیدی پاسخویس گبلو با آریس می ماوسیس گاموستیل با ساگر بولو دان دام کندایی سه تیم توی بیروده سه تیم کلا که بس چه می کمپتنسیس اغیمت ابدا پارگلبس دا و رود خود آبی ساکت خبس آری اسات ساکت خبس دگرویلی دگروی بولی دا اما سانرتات شمیدلیا صادو اوپرومت از دا ساکرتولوس پارلمنتی دانگا داوت خود آبی ساچ اول بیولو تو ساکت خبی راز ترس اوشوالو تاتو خبس کوتایس رات کنم دا بهبودی را گذشته بیک ات دبا اینفراستراکتورل پروژت دبا خورتیل دبا مگر مسیر آری ساک ماریسی روم کوتایسی گفته است میزد و ابدا ساینترسو کالاکی آمیتون ما کوپلی با پارلم ما چه متاسفات لبیم از کوپلی باس چه میگم استی لبیت پارلمنتی دان گذاشت خرید و ایستادی برو تو ساکت خبری از ترس لبیت هایری یکی مطلب دست رول داد کوینتر کابل در نتو رم داره سخلوت کوتایسی زوریم تاری پریبل ما در اتصال شیطانت آم پریبل بیز گذاشت رشی پارلمنتی دان سعی تو خرید پریبل بیزالیان پیوریم مگر موریم تاریسی شیل با گامو قط پیروی اومش اروپا روملی تارم مرد کوتایسی پریبل ماری سوگدان تلی ساکرتولو پریبل ما در ریون بیز پریبل با گان ساکوتربید دا میوره پریبل ماری سطلیسک آنالیزاسیس پریبل ما روملیت آرشیت لب ات دا میرت ساکونشیک آنالیزاسیس پریبل ما کندس 80% آنالیزاسیس گاریشیاری ترس کوتایسیس مسخره بیز در چنیلی دا میمیدا ات کارم تو که ویکن بیز ساکرتولو پارلمنتی است ابری خیلی شو اتقب هیستی پروکت بیز گان خورتیل باز روملی چک نیست مشاوات گلپس خیلی شو اتقب هیستی پروکت بیز گان خورتیل باز روملی آخورزینه کالاکشی چهام کودار چون کندس ها کنسرو کارخانه کوتاه آفیس از پلیبیس پابریکا ایستی پروژت بیز تا پیانسی باز سنترال خیلی سوپل بیدار روملی سایم تیره بیزنس آخورزینه بوده شکل نیست مشاوات گلپس را چه خب از قیس دک آنالیزاسیس میمار طول بی چهرات کم اوندا اوریتا چود متیت لیسا بولوس کن گواکس میشه مولی پیروبا مگرام مگاوا کنترل بسیار کارتولس پارلمنتی دا وینای دانس اینا خیلی سوپل بیزاس پروژری کوتاه دست رو داد کوینتر دیدی من تو پاپا تنگ خبر کنست سخلت کنترل. اوریم تاولسی پریبلم. داد کنترلی هم پریبلم بیست گذاشته شی. رات کنم داد کوتایس. تینا توی آگونیش نروم. آخ پریبلم بی. پیروی پریبلم ات میمایش نیا روم کالک سرگا اچ نیا فункسیا دا ستاتوسی. به اوره پریبلم کالباتون ناتوماس راست کو آریوم میشه اروپا. میخوایم اینا ات ویت تبی کالک شد زینوس ستاتوسی دا فункسیا. با آری ایرون پرونز گواک مو پیکر بولی اس رگورون دا مو آخر خود. کنگرت ولات میشه میذلیا دواسا خلرو سگام نات بلو ცენტრად გადაიქცეს ქუთაისი და ამ სტატუსით იმოქმედოს არის ისევე ეს მეორე საკითხი შეგვიძლია უნივერსალური ბირჟა სავაჭრო ცენტრადაც გადაიქცეს ქალაქი ეს რა თქმა უნდა ერთმეორესთან არის დაკავშირებული და შესაძლებელია ამ პრობლემას თუ კი სტატუს მივანიჭებთ ქალაქს აუცილებლად უმუშევრობის ფუნქციაც აღმოიფხვრება საინტერესო არის ეს ფუნქციები აუცილებლად ქალაქისთვის და საინტერესო გახდება იქ ცხოვრებაც და მოღვაწეობაც. დიდი მადლობა. უპასუხეთ. باتونی کاخی آریس ایم ماجوریت آریس تانگوندلی روملی چون کوتایشی قاس ماجوریت آرد دامه ایت خاصا ماشی راتو مرگا کتاب باتون ما گوبسانی کدیم تو این توی گینیتیاتی و بیکن داد تو این پلیتیکوری پارته ایش خیلی تا اوبر راتو آکام دیار داشتی تکساکیت خی راتو مرگا اش غیر ساکرتولس پارلمنتی دار راوشی داخل سکولت آمازب سا اوبر میترس تا اسم این ترس است که اینگان وینایدن رودی ساتی قوید خیلی سوپل باشی همچون تو باشی سپارلمنت و ماجوریت آرد دبوتاتی قوید تا تو کنی قوید ساکر بولوشی ایت کن ماشی راگش لیدات خزرم از کاجش غیر بیاد تا همیشه گپ جلاد. ما
დიდი მადლობა. ჩაერთო თქვენ ზამზონი. რა თქმა უნდა, ბატონი გუბას გულისხმობს ქალბატონი ნატო, არის ვიდეო ჩანაწერები 2012 წელს წინასაარჩევნო კამპანიის დროს, როდესაც ბატონი გუბაზი მკვეთრად აღნიშნავდა რამოდენიმე შეხვედრაზე, რომ ქუთაისი გადაქცეულიყო საგამანათლებლო ცენტრად. ეს შეიძლება ვიდეო არქივითაც მოიძებნოს. ეს იდეა არა მარტო ფორუმიდან, კოალიციას თანახმა იყო იმ შემთხვევაში კოალიციურად იყო განხილული და რომ ეს აღსრულებულიყო, მაგრამ არ მოხერხდა ამ 4 წლის მანძილზე. ჩვენ არ შეგვიცვლია აუცილებლად ჩვენი კულტურის და განათლების კერის ქალაქს შეუძლებელია საგანმანათლებლო ცენტრად არ გადავაქციოთ და არ დავიბრუნოთ ის მე თქვენ გესაუბრებით პოზიციაში ყოფნის დროს, როდესაც იყო გუბა სანიკიძე საქართველოს პარლამენტიდან. აი პოზიციაში ყოფნის დროსაც რამოდენიმეჯერ იყო დასმული ეს საკითხი ბატონი გუბაზის მიერ კოალიციურ რეჟიმში და ნუ სამწუხაროდ ახლა მე დეტალებს არ ვიცნობ, რატომ არ განხორციელდა დღემდე ეს იდეა, მაგრამ მე ვიცი რომ ჩვენ ეროვნულ ფორუმს შეგვიძლია სტატუსისთვის და იმ ფუნქციისთვის, რასაც ქალაქ ქუთაისი ჭირდება, მივანიჭოთ და გახდეს საინტერესო ჩვენი ქალაქი ყველა მოქალაქესათვის რა. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონო ნატო, არის თუ არა ქუთაისი დღეს მიმზიდველი ქალაქი ადგილობრივი მოსახლეობისთვის და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ მიმზიდველი გახდეს? არ არის მიმზიდველი ქუთაისის მოსახლეობისთვის, არავისთვის არ არის მიმზიდველი, ვინაიდან ქალაქში მძირვანეს ნეპოტიზმი. ქალაქში არის კლანური მართველობა. ქალაქს მართავს ერთი ადამიანი, ქალაქის მერი შოთა მურღულია, რომელიც თავიდანვე ამბობდა, მე იმ შემთხვევაში წამოვიდოდი ქალაქის მერად, თუ დამალაგებინებდნენ ქუთაისს და დიახ, დაალაგა ქუთაისი. ქალაქის მერის მოადგილეები არიან მისი სკოლელები, თანაკლასელები, ნათლია მირონები. სამ აპარატის უფროსი არის მისი ოჯახის წევრი და ისევ ნათლია მირონი. საკრებულოს თავმჯდომარე მისი სკოლელი, ანუ ფაქტიურად გადააქცია ქალაქის მერია და ქალაქის საკრებულო ადმინისტრაციული შენობა თავიასი ნათესავების და პირველი სკოლის ფილიალად. მე მინდა გითხრათ, რომ ვერ იქნება მიმზიდველი, იმიტომ არ ჩამოვა ქუთაისში უმაღლეს დამთავრებული ადამიანი იმისათვის, რომ შემდეგ ებრძოლოს შოთა მურღულიას. ჩვენ ნახეთ, როგორი კონკურსები ჩაატარეს, ნახეთ ის, რომ პრაქტიკულად არაფერი არ გაკეთდა, ჩვენ რასაც ვერ ბრძოდით. ზუსტად იგივე სიტუაცია გვაქვს ქუთაისში, გამომდინარე აქედან. ნამდვილად არ არის მიმზიდველი, ნამდვილად გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ არ გვყავს მართველი გუნდის წარმომადგენელი დღევანდელ გადაცემაში დებატში, ამიტომ ეს არის ის ფორმატი, სადაც საშუალებას ვაძლევთ ოპოზიციურ პარტიებს, რომ გამოხატონ საკუთარი პოზიცია, ანუ მე დროს გითმობთ თქვენ. ბატონ კახაბერ, თქვენი აზრით, არის თუ არა ქუთაისი მიმზიდველი ქალაქი ქუთაისელებისთვის და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ეს ნამდვილად მიმზიდველი გახდეს? იქნებ კონკრეტულად გითხრათ რა იდეები გაქვთ ამასთან დაკავშირებით. არის ქუთათურების ისეთი ადამიანებიც არსებობენ, რომლებსაც ძალიან შეყვარებულები არიან ქუთაისზე, მათთვის ყოველთვის იქნება მიმზიდველი ქუთაისი, მაგრამ დღესდღეობით დღევანდელი პირობებიდან გამომდინარე ნამდვილად არ არის მიმზიდველი ქალაქ ქუთაისი, რადგან ახალგაზრდების გადინება ხდება ქალაქიდან, არა აქვთ არანაირი გასართობი ცენტრი, არანაირი დასასვენებელი ცენტრი და ასე შემდეგ. ეს ნამდვილად ქალაქის პრობლემები არის და აი სწორედ მინდა აღვნიშნო რა, როდესაც ქალაქს არ გააჩნია არანაირი ფუნქცია და სტატუსი, ეს არ არის გასაკვირი არც ერთი ცივილიზებული ქვეყნისთვის. ის ქალაქი არის მომაკვდავ მდგომარეობაში, მაგრამ შესაძლებელია დღესდღეობით მიმდინარეობს ინფრასტრუქტურული პროექტები, მიწისქვეშა კომუნიკაცია, ასევე დეპარული მოწესრიგება ქუჩების და საინტერესო ხდება მომავლისთვის ქალაქ ქუთაის ერთადერთი სტატუსის შეძენა, ფუნქციის შეძენა და ყველა ადამიანისთვის. დიდი მადლობა, დასრულდა თქვენ დრო. ქალბატონო ნატო, რა მოუტანა ქუთაის პარლამენტის გადმოტანამ თქვენს ქალაქში და ეთანხმებით თუ არა, რომ ქუთაისიდან პარლამენტი ისევ თბილისში დაბრუნდეს? მოუტანა ის, რომ ფაქტიურად ქუთაის დააკარგია 9 მილიარდი იმ თანხით, რაც თბილისიდან ქუთაისში პარლამენტის გადმოტანას დასჭირდა. შეიძლებოდა მოგვარებულიყო ის პრობლემები, რომლის წინაშე დღეს დგას ქუთაისში. მოგეხსენებათ, აღნიშნე კიდეც, რომ აქვს ქალაქს წყლის პრობლემა, დღეში 2 საათით მიეწოდება 80% წყალი, აქვს კანალიზაციის პრობლემა, არის ღვარსადენების პრობლემა და შეიძლებოდა ამ თანხით მსგავსი პრობლემები მოგვარებულიყო. ასევე შეიძლებოდა მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშესაწყობად გამოყენებულიყო ეს თანხები და მოსახლეობა დაბრუნდებოდა, ქალაქიდან გაქცეული მოსახლეობა დაბრუნდებოდა თავის ქალაქში და იქ დაიწყებდა საქმიანობას და იქ იქნებოდა თავის ოჯახთან ერთად, მაგრამ წინა ხელისუფლების ახირების გამო მოხდა ამდენი თანხის
ვიზის გადაყრა. მინდა გითხრათ, რომ მე მუშაობდი საქართველოს პარლამენტში, ვიყავი პარლამენტის თავმჯდომარის თანაშემწე, ვიცი იმ შენობაში რა პრობლემებიც არის. გამომდინარე აქედან ვფიქრობ, რომ თუ კი დღესდღეობით საქართველოს პარლამენტში ემხრობით თუ არა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რადგან არის უკვე ქუთაისში, მე მხარს დაუჭერ დარჩეს. დიდი მადლობა. თქვენ რას ფიქრობთ ამ საქმეზე? მე პირდაპირ გაგცემ პასუხს, რადგან არის ქალაქ ქუთაისში, მხარს დაუჭერ, მაგრამ აი ქუთაისში პარლამენტის გადმოტანამ თავის დროზე გამოიწვია დიდი აჟიოტაჟი ქალაქში. მე უბრალოდ ერთს ვიტყვი, რომ იმ ადგილზე მდებარეობდა ისტორიული ძეგლი, მემორიალი, რომელიც იქნა აფეთქებული წინახელისუფლების მიმართ. სამწუხაროდ დედაშვილი შეეწირა ამ ამბავს და უკვე ცოდვილ ადგილად მიმაჩნია, სადაც დღეს პარლამენტი. მაგრამ რადგან არის და არსებობს, არანაირი პრეტენზია არ მაქვს, მაგრამ მინდა ერთიც დავაფიქსირო, რა პარლამენტი რომელ ქალაქში იქნება, ქუთაისში, გორში, რუსთავში თუ სხვაგან, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. დიდი მნიშვნელობა იმას აქვს, იქ არჩეული მაჟორიტარი დეპუტატები თავიანთ რეგიონების პრობლემატურ საკითხებს როგორ მიიტანებენ და შემდეგ მის გადაჭრაში რა როლს და წვლილს მიიღებენ პარლამენტში. ეს არის უმთავრესი ჩვენთვის. არა აქვს მნიშვნელობა სად იქნება პარლამენტი, მთავარია იქ არჩეული შემადგენლობა იყვნენ მის სიმაღლეზე. ძალიან დიდი მადლობა, დასრულდა თქვენ დრო. ქაბოტონ ნატო, ამიერიდან ქუთაისის ინტერესებს პარლამენტში სამი მაჟორიტარი დეპუტატი დაიცავს. აი, ყველაფერ ამის გათვალისწინებით, ემხრობით თუ არა მაჟორიტარული ოლქების დაყოფის ახლებურ წესს და არის თუ არა ეს მისაღები ქუთაისის მოსახლეობისთვის? პირველი ის, რომ რესპუბლიკური პარტია და ჩვენ საერთოდ მაჟორიტარულ სისტემას ვაპროტესტებდი და არ გვინდო და უფრო პროპორციულ სისტემაზე ვქონდა, გვაქვს ჩვენი ხედვა, თუმცა დღესდღეობით ფიქრობ, რომ გაცილებით სამართლიანია, ვიდრე იყო აქამდე, ვინაიდან იყო 3000 ამორჩევლიანი ოლქი და იყო 156000-ია ქუთაისში ამორჩეველი და ყავდა ერთი მაჟორიტარი. რა თქმა უნდა, გათანაბრება მაჟორიტარულ ოლქების ამორჩეველთა რაოდენობის მიხედვით ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება ქუთაისის დიდად მაინცა და მაინც არაფერს არ შეცვლის, ვინაიდან ნუ ახლა ისედაც უკვე უბნები დაყოფილიყო მაჟორიტარულ ოლქებად. მე ვარ გამარჯვების ოლქის მაჟორიტარი, კახა არის ძელქვიანის ოლქის მაჟორიტარი და დღესდღეობით ახლა ჩვენ დაგვემატა კიდევ მერიონი, რომლის მაჟორიტარობასაც ახლა ვაპირებთ და ნამდვილად არაფერი მსგავსი ქუთაისში არ იქნება, თუმცა მაინც მგონია, რომ ქუთაისის მოსახლეობას მაჟორიტარებზე უფრო უნდა ისეთი ადამიანი, რომელიც იზრუნებს ქუთაისზე, იზრუნებს ქუთაისის პრობლემების მოგვარებაზე და არა ისეთი მაჟორიტარი, რომელიც საკუთარი ბიზნესის ლობირებაზე იქნება დაკავებული. დიდი მადლობა. ბატონ კახაბერ, თქვენ თვლით, რომ ერთის ნაცვლად სამი მაჟორიტარი კანდიდატი ქუთაისის ინტერესებს უკეთს არ დაიცავს პარლამენტი და ემხრობით თუ არა ახლებურად გადანაწილების წესს? Ну, ნაწილობრივ ეთანხმები ქალბატონ ნატოს, რა თქმა უნდა, სამი უფრო მეტია ვიდრე ერთი და ის სამი ადამიანი გააჩნიან, ვინ იქნება, როგორი სულისკვეთებით იქნება აღსავსე ქუთაისის პრობლემების საკითხების გადაჭრაში. უფრო მეტი შეეძლება სამ ადამიანს, მაგრამ მე მინდა აღვნიშნო, რომ ეროვნულ ფორუმს ჩვენ ჩვენი შეხედულება გვაქვს საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით. ჩვენი გვინდოდა პირდაპირ პროპორციული ან რეგიონალ პროპორციული წესით ჩატარებული ყარჩევნები, ეს უფრო მართლებურად მიმაჩნია და ჩვენი ქვეყნისთვისაც, დემოკრატიის განვითარებისთვისაც ეს ასეთი საარჩევნო სტილი უფრო შედეგიანი იქნებოდა ჩვენი ქვეყნისთვის. რაც შეეხება საზღვრების დაყოფას, არანაირი პრეტენზია არ გამაჩნია და კიდე აღნიშნავ იმას, რომ ეს ყველაფერი სამ ადამიანს უფრო მეტად შეუძლია გააკეთოს, ვიდრე ერთს. მთავარია, ვინ იქნება ეს სამი ადამიანი. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონ ნატო, როგორ ფიქრობთ, როგორ შეაფასებთ საარჩევნო გარემოს? 2016 წელს არჩევნებამდე 13 დღე დარჩა და გაქვთ თუ არა პრეტენზიები ოპონენტების ან ხელისუფლების მიმართ? ესე პირველი უპასუხებ კახის ის, რომ ნაწილობრივ ეთანხმებიო, მაგრამ პრაქტიკულად ყველაფერში დამეთანხმა, ან ნაწილობრივ დათანხმება არ არის, ყველაფერში დათანხმება. რაც შეეხება წინა საარჩევნო გარემოს, ნამდვილად ვიტყვი, რომ არ არის ჯანსაღი გარემო, არ არის თავისუფალი გარემო. მართალია წინა ხელისუფლების მსგავსად ქუჩაში არავინ არ ხვდება, არავის არაშანტაჟებს, არაშინებს, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს. თუ ახალი ხელისუფლება ზუსტად იგივე მეთოდები დააპირებს ამორჩევლის მოსყიდვას, როგორც აპირებდა წინა ხელისუფლება. მე გუში მქონდა პრესკონფერენცია, სადაც პირდაპირ ერთ-ერთ ადმინისტრაციულ ერთეულში, რომელიც შედის ჩვენს საარჩევნო ოლქში, უქიმერიონის ადმინისტრაციულ ერთეულში, სამუშაო საათებში ჩაატარეს სამედიცინო გამოკვლევები და ნუ ამას დაარქვეს, რომ თითქოს თურმე არ იცოდნენ ამორჩევლებმა სად იყო კლინიკა ბომონდი და ადმინისტრაციულ ერთეულში მიტომ მოვიდნენ. ეს არის პირდაპირ ზემოქმედ
დოკუმენტების მოხდენა ამორჩეველზე და ნამდვილად არაფერი არ აქვს ჩანსა კონკურენციაზე. აღარაფერს აღარ ვსაუბრობ იმაზე, რომ თუ როგორ როგორ არის დასაქმებული ადამიანები, მერიაში დასაქმებული ადამიანები წინა საარჩევნო გასაგებია კომპანიაში ჩართული და დასრულდა თქვენ დრო. გმადლობთ ქალბატონო ნატო. ბატონო კახაბერ, თქვენ როგორ შეაფასებთ საარჩევნო გარემოს? ჩემი შეფასებით შედარება არ შეიძლება 2012 წლის წინასაარჩევნო კამპანიასა და 2016 წლის წინასაარჩევნო კამპანიას შორის. ის იყო არამარტო არჩევნები ბრძოლაც, ამ ხრივ შედარება არ შეიძლება, მაგრამ როგორც ქალბატონ ნატო მოგახსენათ, ასევე არის ხალხში იმ ადამიანებში, ვინც დასაქმებულები არიან შიში, რომ გაანთავისუფლებენ სამსახურიდან და თუ კი სხვა პარტიას დაუჭერენ მხარს ან გამოვლიან მათ შეხვედრა ებზე ერიდებიან იქ გამოსვლას ამის გამო. რა თქმა უნდა, იდეალურად არ მიდის ყველაფერი, რაც ჩვენ ვიბრძოლეთ მე და ქალბატონ ნატო 2012 წლიდან, მაგრამ გამოსწორებადია, იმედი გვაქვს, დავიტოვოთ. ყოველ წელს თითქმის არჩევნები აქვს ჩვენ ქვეყანას და შესაბამისად ყოველწლიურად შვიდდა იმ გარემოს შევქმნით, რაც შეეფერება ჩვენს ქვეყანას და ჩვენს მოქალაქეებს. დიდი მადლობა, ნელ-ნელა ვასრულებთ გადაცემას. ქალბატონ ნატო, თქვენ გეკრიბათ 1:59 წამი იმისთვის, რომ მიმართოთ ამომრჩეველს და უთხრათ, რატომ უნდა მოგცეს ხმა თქვენ. მე მიმართავ გამარჯვების ძელქვიანის, უქიმერიონის და გუმათესის მოსახლეობას. თუ ისინი შემოხაზავენ ექვს და შემოხაზავენ ნატო ქათამაზის პირდები, ვერასოდეს ვერ გაიგებენ იმას, რომ მე რომელიმე ბიზნეს წილში ჩავჭიქი. არასოდეს არ გავაკეთებ იმას, რომ გავთიშავ ტელეფონს. ყოველთვის ვიქნები მათ გვერდის, ყოველთვის ვიქნები მათ სამსახურში. არასოდეს არ დავკავდები ხელისუფლების მაამებლობით. ვიქნები კრიტიკოსი ყველა მხარის, ვინც მხარესაც იქნება, სიმართლე დავდგები მის მხარეს და ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ის ნიჰილისტური დამოკიდებულება მაჟორიტარის მიმართ აღარ იყოს და დავამსხვრებს სტერეოტიპს უქნარა დეპუტატისას, ისეთი მაჟორიტარებისას, რომელიც ქუთაის ბევრი ყავდა, მაგრამ აღარავის აღარ ახსოვს. ყველას მიმართ არის ძალიან ცუდი დამოკიდებულება და მე ვიქნები ყოველთვის მათ გვერდით. ყოველთვის გავაკეთებ იმას, რაც მათთვის იქნება. ვიზრუნებ ისეთი საკანონმდებლო ინიციატივებზე, რომელიც მათ საცხოვრებელ პირობებს გააუმჯობებს, საპენსიო რეფორმას გააუმჯობებს, სოციალურად დაუცველ ადამიანებს შეუქმნის გაცილებით მეც. დიდი მადლობა. ბატონო კახაბერ. მე ვარ ეროვნული ფორუმის წარმომადგენელი. მეშვიდე წელი წადი არის ხელმძღვანელობ ქუთაისის ორგანიზაციას, ეროვნული ფორუმის. მე მინდა უთხრა ჩემ ამომრჩეველს, რომ ეროვნული ფორუმი არის იმ სულისკვეთებით აღსავსე ადამიანებით დაკომპლექტებული, ვისაც ეროვნული ღირსება დიდად მიაჩნიათ, ფიქრობენ, რომ ეროვნული ღირსება აუცილებლად უნდა მიძინებული არის ჩვენს ქვეყანაში და აუცილებლად უნდა დავადგათ საშუალება, რომ გავაღვიძოთ ადამიანები და ეროვნული ღირსების გარეშე. ვიცით ესეც, რომ ძლიერი და უსაფრთხო სახელმწიფო არ შენდება, ამიტომ აუცილებელი არის, რომ ყველას მიმართოთ გამოცხადდნენ არჩევნებზე, დაუჭირონ ხარი ეროვნულ ფორუმს, შემოხაზოს 26 და შემდეგ ჩვენი პარლამენტში ჩვენი წარმომადგენლების მიერ იქნება ის გადადგმული ნაბიჯები, რასაც ჩვენ ქვეყანას და ყველა მათგანს მოუტანს კეთილდღეობას და იმ ჭეშმარიტ გზას, რაც 25 წლის მანძილზე ბრძოლობთ. ძალიან დიდი მადლობა. გადაცემის განმავლობაში მაყურებელი ირჩევდა მისთვის მისაღებ კანდიდატს ქუთაისის 52 საარჩევნო ოლქში. შემოვიდა 4000-ზე მეტი ზარი და პროცენტები კანდიდატებს შორის ასე გადანაწილდა: ნატო ქათამაძე უსუფაშვილი რესპუბლიკელები 57%, კახაბერ დვალიშვილი ეროვნული ფორუმი 43%. ჩვენ უნდა შევისვენოთ რამდენიმე წუთით, პირდაპირ ეთერში დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ.